საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა მიიღო EUTOS მედიის თავისუფლების საკითხებში წარმომადგენლის დუნია მიატოვიჩის წერილი, რომელშიც ის აღნიშნავს, რომ საქართველოს მიაღწია მნიშვნელოვან ხელშესახებ და რაც მთავარია საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან ფართოდ აღიარებულ პროგრესს. ის გამოთქვამს რწმენას, რომ საქართველოს მომავალშიც დაიცავს ამ მიღწეულ შედეგს და უზრუნველყოფს ქვეყანაში მედია პლურალიზმის საკითხებს. ამასთან ის გამოთქვამს იმედს, რომ მომავალშიც საქართველოს აქტიურად ითანამშრომლებს EUTOS მედიის თავისუფლების წარმომადგენელთან. აღსანიშნავია, რომ კონფერენცია, რომელსაც ქალბატონი მიატოვიჩი დაესწრო, იყო ორგანიზებული EUTOS და საქართველოს მხრიდან და მას ესწრებოდა რეგიონის, სამხრეთ კავკასიის რეგიონის 80-ზე მეტი წარმომადგენელი მედიის თავისუფლების საკითხებში და კონფერენციის დროს ძალიან მკაფიოდ იყო ხაზგასმული, რომ საქართველოს არის ლიდერი არა მარტო რეგიონში, არამედ რეგიონის ფარგლებს გარეთაც მედიის თავისუფლების და გამოხატვის საკითხებში. მნიშვნელოვანია კიდევ ერთი დეტალი, რომ ორხრივი შეხვედრების დროს ქალბატონი მიატოვიჩი ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ მას არანაირი პრეტენზია ქვეყანასთან არ გააჩნია, როდესაც ის ჩადის ხოლმე EUTOS სხვადასხვა წევრ ქვეყნებში, როგორც წესი მას აქვს ვრცელი ნუსხა საპრეტენზიო საკითხების და საქართველოს არის იშვიათი გამონაკლისი, სადაც მას ასეთი ნუსხა საპრეტენზიო საკითხების არ გააჩნია.